გამარჯობა. ჩემი ხმა თუ გესმით დაამიწერეთ და მე ვიტყვი რა ხდება, რაშია საქმე. პირველი შეხმა თუ ისმის. ცოტა გვიან მოდის ჩანაწერი, ვიცი ასე რომ დაგელოდებით როდის დაწერთ ხმა ისმის თუ არა, მაგრამ თუ არ ისმის ალბათ ვერ დაწერთ. არ ისმის? კაია თუ ისმის, მაშინ ახლა ბარი მისი ჩავმოწმოთ თამაშის ხმა როგორ ისმის. ესე იგი, ეს კარგი თამაში აღმოვაჩინე. ძველია, მაგრამ რო ჩაუჯდები და რაღაცა კაი ფილმივით რო ითამაშე, ეგეთი თამაშია, რამდენადაც ვიცი და თავიდან მქრე ვიდეოს გადავიღებ მეთქი, მაგრამ მე გადავწყვეტე გავსტრიმო მეთქი ბარემ, იმიტომ რომ სტრიმებ კარგახანი ერთი კვირა მე მგონი აღარ გამისტრიმავს და თან არ ვიცი მარტო ანიმე შნიკიც არ ვარ, სხვა რაღაცებიც მომწონს ასე რომ არ ვიცი ტყუილად თამაშს სტრიმს მაინც ჩავერთო მეთქი ვიფიქრე და რა ვიცი გავუშვებ და თუ იქნება ვინმე თუ უყურებს ხო კაი თუ არა და ვითამაშებ ჩემთვის გუგა რამდენი წლის ხარ 20-ის არა 19-ის ვარ და ჩავრთ ლამასობაში თუ დამიწერთ თამაშის ხმა და ჩემი ხმა ერთმანეთთან როგორ მიმართებაშია კაი იქნება ანუ სტრიმი ხო არ ჭედავს ეგეც დამიწერეთ თამაშის ხმა თუ ძალიან მაღალზე ჩავუწე დავიწყეთ You unlocked construct Afraid of God. No. But I'm afraid is Geshinia. The mind of the subject will desperately struggle to create memories where no one exists. წარმოსახვით სამყარო close of me. მეინის სანაპიროთა 1912 ესე იგი 1912 წელია და ვართ ამერიკაში, მეინის შტატში, ზღვის სანაპიროს და თავიდან ისეთი ციტატა იყო, რომ ალბათ და მე მგონი ისედაც წარმოსახვით სამყაროზე უნდა იყოს ეს თამაში. რაც ზღაპრულ სამყაროს. თამაშის ხმა თუ გესმით დამიწერეთ, კარგი იქნება. თუ არ ჭედავს. One does not undertake an experiment knowing one has failed. Can we get back to the rowing? I suggest you do, but we're never going to get there. No, I mean I'd greatly appreciate. რამდენადაც ვიცი, ეს სურათი ახლა რო გამოსდა, ამ გოგოს ვეძებთ. რაღაცა აგენტი თუ რაღაცა მაგდაგვარი თუ უნდა იყოს ეს მთავარ პერსონაჟი. He doesn't row? No, he doesn't row. ასეთ გაუმარჯოს gamer boy და დასავით ნიშანი ეგ როგორ იკითხება არ ვიცი. კაი თუ ისმის დავაჭიროთ F-ს. მოკლედ თუ დარჩებით სტრიმზე და თუ უყურებთ დიდი ალბათობით არის ძალიან საინტერესო თამაში და გიჩვენებთ რომ უყურებთ. მე ნახდათ არ მაქვს თამაშები ის აქედან შესავალი გავიარე ცოტა და ვიცი რომ აქ დევს მონეტები და მონეტების აღება შეგვიძლია, მაგრამ მეტი აქ არაფერი არ უნდა იყოს და მივიდოდით იქეთ ვარ მონასვლელი გეტყვით აი ამ კარებამდე მოვედი ეს გავაღე მერე და გავჩერდი რაღაც რელიგიასთან დაკავშირებული მგონი ეს თამაში divide bring up the queue and wipe wait there this is your last chance ესე იგი გოგო მოგვიყვანე და ვალი გადაიხადეო ბოლო შანსია ანუ როგორც ჩანს ჩვენ გვაქვს ვიღაცის ვალი და
გოგო უნდა მივაყვნოთ. კაი, გავაყოთ. Excuse me. არა, Look ვიღაცა into სხვა it. აქვს, ვისთანაც მივედით. I guess you're expecting me? ხო, რამდენადაც ვიღაცა გოგოს ვეძებთ. of the scenes. Shall I wash the მოდი ვნახოთ იქნება რამე კოინი. აჩა რაღაც არის. ჩვენი სახეც ვნახეთ. Good luck with that, pal. ცოდვები და განვიბანოთ. კი ბატონო, განვიბანოთ. მოდი შევთავაზეთ. თამაშის მათ უკარგად ისმის დამწერეთ. Hello? კი, საინტერესო თამაში ნამდვილად. Search containers for resources. კონტეინერები უნდა გავჩხრიკოთ და supply, ანუ როგორ თქვა, გამოსადეგი რაღაცეები იქნება შეგიძლია. კონტეინერები სადა? აჩა, აგერ რაღაც. კოინებია, ეს არის კასრი. რაღაცა devs F-ით არის take hold, კი ბატონო, take hold. კიდე არის რაღაცა კოინი, ჭიქა, ბოთლი, წავით. წავედით. ზედო გაუმარჯოს. მაგრად ისმის, კაი, თუ მაგრად ისმის, აქ რაღაც ასევით კონტეინერის წამით. კარატა ვნახოთ. Silver Eagle ვერცხლის არწივი, ალბათ ფულის ერთეულია და ის გვაქვს medkit, ალბათ დავჭირდება, იმიტომ რომ ვიცი რომ მე სროლებია ამ თამაშში. ძველებური ტელეფონი. აი და ეს არის ამერიკის რუკა. აჩა. ხო, ამერიკა. Be prepared is on his way. მოემზადე ის გზაშია, შენის უნდა შეაჩერო. და რამდენიმე შტატია მონიშნული, რამდენადაც ვიცი ხავართ, ჩვენ მეინის შტატში თავიდან მას დაეწერა. ეს ძველებური რადიო, 80-იანების სტილის ოთახია. ხო, წყალი მოუშვათ, მაგრამ ხელებს გადავიბანოთ. რა ხსად იყო ჯერ კორონა. ის რა. კაი. რამე ხო არ შედგა, რამე ხო არა. წავედით. ისე ზევიდანაც ხელის ყვალი. იქიდანაც იყო, გარდანაც იყო კიბეები და იმედია სწორად მივდივართ. ვაიმე. ეს ჰორორი თუ იყო, არ ვიცოდი. ალო, ფუ არ ისმის? ბოდიში კომენტარებს არ უყურებდი. ეს თუ ჰორორი თამაშია, ღამე არ დამეძა. ჰორორის ელემენტები უნდა გქონდეს, ახლა ამ წუთას შეხვედე. შენზე მეტად მე არ დამეძინება, იმიტომ რომ ამას არ ველოდი. Don't disappoint us. იმედი არ გაგვიცრო, კი ბატონო. კოინები ავაგროვთ. ესე იგი, რამდენადაც დასვლა გამოვიტანე. ვიღაც გოგო ყავს სადღაც მისაყვანი. ვალი გვაქვს გადასახდელი. ეს რაღაცა ხდება ამერიკის ტერიტორიაზე. და მეტი ჯერ არ ვიცი. წავედით, მაინც არ ამეტა იქნებოდა. ახტომად შეგვიძლია დანას ვერ ვიღებთ. იარაღი უნდა გქონდეს მგონი, მაგრამ ვერ ვიღებ. კაი, წავიდეთ. ნარუტო ექსპორტოს ვერ ჩავთავ სამწუხაროდ. ამ თამაშის გასვლას არ ვაპირებდი ასე ლაივში, მაგრამ ესეთ თამაშია, რომ გიჟივით არ უნდა იმას სპიდრანი არ უნდა გააკეთო, უნდა იმოძრაო, დააკვირდე და ვფიქრე ლაივს მოუხდებოდა. კასრი, ის რა მაინტერესებს ახლა ქომოდა რა ის აქ მოგიხანდა და იქ რამე ხوار გამოვტოვე მაინტერესებს, მაგრამ კაი, მოდი აბა გავაყოთ ეს სამი გასაღები უნდა. Green key. ესე იგი აქ ისა არის ნაჩვენები, ესე იგი ერთხელ უნდა დავრეკოთ ეს, ორჯერ ეს და ორჯერ ეს. მეგა. საინტერესო პაზლი იყო და რომ გემის რა.
ისმის, აიც რა ხდება. Perhaps არ ხდება, მაგრამ რაღაც უცნაურ ხმები კი ისმის. შიგნით უნდა შევიდე თუ რა უნდა. Აშკარად რაღაც უნდა ვქნეს, ხმები არ ჩერდება. Ხო, ზეთ რა ნეტა მოვიდე. ჩასვლელი აღარა. რა ნეტა მოვიდე ჩასვლელი გქონდა. აჰა, კარგი. ის რასა წამივეიქს გამი. They expect me to sit in a fancy chair. ვინებთან ერთადაც მოხვედი ისინი სად არიან? ხო, ვერ ჩავთან ავტო ექსპორტოს სამწუხაროდ ფიზიკურად ვერ ვთავ კომპიუტერში. ვერ გასტრიმო, რატო? კომპიუტერში ვერ ვთავ. ემულატორი გადმოწერ, მაგრამ არ იმუშავა. და ეხლა მგონი ამ სკამში თუ დავждები ეს სკამი რაკეტას აქვს ამისვრის და დავждეთ აბა. Make yourself ready, Pilgrim. The bindings are there as a safeguard. Argat Georgian Maxim. No, God damn it! ამის let's play შეწერა მაინც მეზარებას, რომ საერთოდ არ ამგვარ არ იყოს სტრიმზე მაინც საბა გავაგზავნებ და მე დავდებ ჩანაწერს. Count of 4. 3, 2, 1. ვფრინდებ და ხომ თუ არის Attention. Attention. Just stay calm. 5,000 feet. 10,000 feet. 15,000 feet. Hallelujah. 64-ში ვარ. ჰალელუია. ჰალელუია რო თქო თუ გაიგონთ. იმედია სიტყვები ისმის. და 64-ში ვარ. მოხდით რაკეტით. მაგარ საუნდტრეკი სვათა შორს. განძრევა შემილია მარტო მაუს ვაქანა. Father Comstock. Mama Comstock. Წათხარ მოასწარ. დავშვით სადაც. მე მგონი ვარ 64-ში, ან რაღაც მაგდაგვარი. არ ვიცი. 64-ს კი გავშიშ. გავსტორი, ახლა მეც არ მქონდეს ნახი, მაგრამ ვეროდი ბალას რო კორონა აქვს იცი და მის girlfriends დიბალას კაი დიბალას თუ კორონა რონალდოს ჩაეხუტოს 1-2 გემრიელად ასიამონებს დამტოვებს ან თავისი შეყურებული ჩაახუტოს მე მგონი ანუ დაქირავებული მკვლელი თუ გაუნძეველი რაღაც ეგეთი ვარ და ვეძებ გოგოს ვიღაცა გოგოს დენ გოგოს აქვს ზებუნებრივი ძალები და აქ 64-ში რაღაცა შემთხვევით აღმოჩნდა იმიტომ რომ იმ სკამზე დავჭეთი მე ნოუნოუს შეიძლება და აშკარად არ იცოდა რომ ასე დადგლას მოდიოდა ნახოთ რა მოხდება ნახოთ როგორ წარმოუდგენია BioShock-ის შექმნილ 64 ხო ალბათ იმას გაგეცინა რონალდოს ერო კი ბატონო 64-ში ვარ თავად და გაიწევით ახალაც კიურები აღარ იქნება ღმერთის ხანდაგება ავიდო აბა საით მარჯვნივ თუ მარცხნივ იასამის პერსინატლი აკეთ and in my womb shall grow this seed of the prophet და ჩემს საშვილოს ნოში უნდა გაიზარდოს წინასწარმეტყველების ნაყოფი მოდი ვივარაუდოთ რომ იესოზე ლაპარაკ ეს რა არის
ძალიან უცნაური თამაში კი ჩამწერია ის. არა, ასეთ რო იყო ნამდვილად არ ვიცოდი, მაგრამ კაი თამაშია, ბევრი აქებდა და აბა აქეთ ვნახოთ რა ხდება. რა არის საჩუქარი. ამ ფულს კი ვაკვრებ, მაგრამ აჯენდებათ მინდა ეს ფული 60-ში. 60 $-ს მაგარი ფასი აქვს ხოთა შორს. Brawl Stars-ზე გევასება Brawl Stars-ს თამაშობ და ვერ ვიტყვი კაია თუ ცუდი, იმიტომ რომ არ თამაშობ, არ ვიცი. ეს არის pick-up box phone. რაღაც სურათი კი არა და რაღაცნაირ ძველებურ ტელეფონი აქვს. Press G თუ რაღაცა მოიცა, რა დამწერა. G-ს დავაჭირებ პრესიზემს. ჩდება გვერდით. ჩანაწერი დისკის მოსმენა შეგვიძლია. ანუ ასე ძველებურ ფიფიტებს ალბათ ნახოთ სადაც. Without the sinner, what need is there for a redeemer? Without sin, what grace has forgiveness? ცოდვის გარეშე მონანიებას რა ფასი აქვსო? მოგვიწოდა ვიღაცა გალბატონმა. მე ისე ფანატიკოს არ გეკონთ უბრალოდ თამაშს ვახმოვანი. Heaven, friend. Or as close as we'll see till Judgment Day. Just keep such questions to myself, unless I want to get made. 60-ში ვართ, ან იმ ადგილას, რომელიც ანუ თლად 60-ში წარ ვართ, ანუ სადაც განკითხვა მოხდება, იქ ვართ. ეს რა არის? არაფერი. The future of our city. ისა ცხრიშვილს რა ქვია? Lamp. მოკლედ ცხრიშვილი ჩვენი ქალაქის მომავალი. ხო, რა ვიცი, საინტერესო. და ქვევით იყო შესასვლელი ჩავიდეთ აბა. წავედით. ჯვარს და რაღაც მაგდაგვარს ვერ ხედავ. არც იუდაიზმის სიმბოლოები ეს რა შეიძლება რაღაცა გამოგონილი რელიგიაზე იყოს, რომელიც უბრალოდ რეფერენსებით გაავს ქრისტიანობას და მაგდაგვარებს. On this day of days, we recommit ourselves to our city and to our prophet, Father Constant. We recommit and the giving of thanks, and by submerging ourselves in the ვეროლ ჯარისკაცი ხარ თუ ვინა ეგ არ ვიცი, მე მგონი არის დაქირავებული მკვლელი თუ რაღაცა და ვიღაცა გოგოს ვეძებთ. სავარაუდოდ ცუდი მიზნების გამო. და აქ აღმოჩნდით შემთხვევით, ეს არის რაღაცა 60-ის მაგვარი. The price of the forgiveness is the only way to this city. ესე იგი, მიტევების გზა არის ერთადერთი, რომელიც მოგიყვანს ამ ქალაქში. 60-ის ქალაქი თუ რაღაც მაგდაგვარია. ეგ ვინ იყო დავიჯეროთ ცოდვა ცხოვრებაში არ ჩაუდენია. წამოვიდნენ ამთან თამაში ხდება ასე რომ მოდი ნახოთ და აქ ვერ გავალ გამიშვით. გამატარეთ. ვოლდემორი გაიჩნდა. someone from the Sodom below, newly come to Columbia to be washed clean before თელღამის გავსწრე მაუბარას ვიზამ თორე. I just need Squad passage up. into the city. passage to the city. Brother, the Gadashin. only way to Columbia is through rebirth in the sweet waters of baptism. არ ვეშვებს. Will you be cleansed, brother? თუ გამიშვებენ კოლუმბია ახსენა მე მგონი. განახმო. გამიშვ. I baptize you in the name of our prophet, in the name of our founders, and the name of our Lord. მე მგონი რა ნათლავს. მე მგონი რაღაცა კულტია. წინასწარმეტყველის სახელით ალბათ რაღაცა კულტია. But this one doesn't look clean. ხო მეც ეგრე მგონია გამოგონილი რელიგიას გავს. ხო კულტია მე მგონი, იმიტომ რომ ხახსენა წინასწარმეტყველის სახელით ალბათ ვიღაცა ერთმა ადამიანმა ოდესღაც გადაწყვიტა რომ რელიგია დაერსებინა და სადოთ. ასუს ვიხსენებთ ალბათ. I told you. I'm not gonna do it. გავაღოთ, Go away. გავაღებოთ. მე კი მინდა გავაღებ, მაგრამ არ გავაღოთ და. Gamer boy დიდი მადლობა. კარს არ გავაღებ, მაგრამ აბა სხვა უნდა.
ლოგინის ქვეშ შევძვრებ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს პერსონაჟს კარს გაღება არ უნდა, სხვა გზა არ გვაქვს აშკარად. აბა ნახოთ. სტაროვა ძმა? აქ ვარ. თუ რა არის ომია თუ რა ხდება? ეს აი კროთ ხილვაი. რა უჭირავს ავტომატი უჭირავს ამას? გასაღები. ისა ბენჯამინ ფრანკლინი. რაღაც ეს არის ამერიკასთან დაკავშირებული და აშკარად ამერიკის დროშებით ჩანსხულნი. Baptizing a man and drowning one. და ესენი არ უცნარიან ეს ნახოთ ბენჯამინ ფრანკლინია. Landmark and figure out what და ალბათ იქიდან locate state of Colombia. კოლუმბიის შტატს ვეძებთ. ეს არის ზებუნებრივი ამერიკა. All other nations. სავარაუდოდ. ნოთი რა გვაქვს? აჰა, ნავიგატორი გვაქვს. ძალიან კაი. გავყვეთ ნავიგატორს. Lungs with water, so they may better love the air. he who crossed the Delaware with flame and sword and wings of angel. A rebel against Zavdet. Just because the city This flies don't mean it ain't got seed trash of or the food. prophet Alright. shall seek the throne and down in flame the mountain of the man. წინასწარმეტყველის ნაყოფი უნდა დაჯდეს ტახტზე და თრონ დაშრობა ცეცხლის ალით დაიშრიტოს ალბათ და the mountains of men ადამიანთა მთები, კაცთა მთები. კაი, შევეშვათ, შევიდეთ. ხო, ახლა შევიდე, იმედი აქვს უნდა შევიდე. ბოდიშტ კომენტარებს ვერ გადავხედე, ვასაშიში თამაშიაო. ალბათ, მაგრამ მე უფრო რაღაც ფანტასტიკა მგონია. ნარუტოს სტორი მოძე გადასვლას რას ფიქრობ? წარმოგენა რა მოხდება ახლა ეს თამაში რო გამოვხდო. ხელი იმდენი ვიწვალა ჯერ რომ ჩამერთო OBS-ში, ან ჩართო კირთვებოდა, მაგრამ OBS ძალიან პრეტენზიულია. აბა ნაიუტეთ ნახოთ. ესე იგი ესაა კოლუმბია. ზებუნებრივი კოლუმბია, კი ამერიკის დროშის იმიტაციასაც ვხედავთ. I know, Mr. Russell. სტაროვადმა? I've never had an oyster. Mr. Russell. კაი. NPC-ებს შევეშვათ. სისოს ჭამეთ? ესე იგი საჭმლის ხილვა შეგვიძლია იმ ფულით, სეციური ფულით რო აგროვებთ. ისა სეციური ჰოტ-დოგები მაგარია. ეს იმას გავს Far Cry 5 თუ გაქვთ თამაშები, იქაც ასეთ კულტია. ესე იგი Far Cry 5 გავს ისე პრინციპში. იქაც კულტი იყო. და ასეთ ძეგლი ხონდა იოსებს სიდს. მოძებნ არგები ხეტიალი გავყვეთ ნავიგატორს. საით აგვიყვანს. Open world მგონი არ უნდა იყოს ეს თამაში, მაგრამ თუ არის ხა ხეტიალი ნახეთ მეზარება, просто გავყვები ნავიგატორს. გავყვეთ. ისე კაი ატმოსფერო პირ თამაშს. ატმოსფერული თამაში ნამდვილად არის. Vision of a great city. დიდებული ქალაქის ხედვა. ალბათ ამას უნდა წავყვეთ ეს მარშრუტ გასავითა. საჩერე. You gotta wait like all the rest. უნდა დაეროტო. Please wait. ეს რაღაც ალბათ საბჭოთა კავშირის ბიზაშვილია. ამ ამერიკაში რომ მომხდარიყო. რო გადაეწყვეტათ, რომ იდეალური სამყარო შეეხმათ ახიდი უნდა გაიხსნას ბაზარი რა. ჩაგუზვა შევძლები. წავედით. ამერიკაში უნდა კოლუმბიას ის. Columbia, raffle, and მაგას გადავფიქრებული. კოლუმბია. Raffle and fair. Tierra Center. He's strong with the sword. კაიდი სამყაროების. ანუ ოფერვორდი აშკარად არის, თავიდან ფიქრი არ იქნება მეთქი, მაგრამ ეხლა რო დავაკვირდი არის. და მეზარება ხეტიელეს რომ გავყვები პირდაპირ. მithumetes სტრიმ ცოტათი ვერ გავიგე ჩაოლებრივი ქალაქია თუ რა თემა.
ანუ ეს არის ამერიკის მენის და შტატი და კოლუმბია გაერთიანებული როგორც ჩანს მართავს რომელიღაცა კულტი და ეს ქალაქი დაფრინავს აერში ჯერჯერობით ეს დასმა გამოვიტანე მე და არის რელიგიური რეფერენსები ძალიან ბევრი ქრისტიანული ჯერჯერობით ბევრი ყოველ შემთხვევაში Telegram. არის 80-იანები რა ძველი დრო. Do not alert Comstock to your presence. Stop. Whatever you do, do not pick number 77. ეს რეჯენდება. Go to moment island and find a აჰა, ესე იგი როგორც გოგოს ვეძებთ მე ხა დამიწერა. წადი კუნძულსა ქანდაკების კუნძულზე, ალბათ იმ ქანდაკებაზე ლაპარაკი ზევით ანგელოზევით რომა და ვიპოვე გოგო. რაცა გოგოს ვეძებთ. ცირკს გავსვი შეაქაურო. ფალკაოსა და ხალკაო არსებობს კიდე. რაღაც ხალკაო. კოლუმბიის პონჩი მითხარი. ხო, სადმე იქნება ალბათ. ამ დროს დავადებული არ იქნებოდა ფალკაო. ის რა რობოტი. წარმოსახვა არ გინდა ესეთ რაღაცა რო გააკეთო. ძალიან ელჩდება ეს ნავიგატორი. Have you ever lost a penny to a vending machine? Has a pay telephone ever failed to connect you with a beloved spouse? With just a whisper. რაღაცა ვიღებ. ეს რაღაცა სფელივითა, რამე ძალას მიცემს. ნარკოტიკი. მგონი ნარკოტიკია. არ უნდა დამეჭირა ამაზე ხა ყველა დროს წელა. ისე მაინტერესა დააპგრეიდება თუ შეგიძლია, ანუ ვიცი რომ მე იარაღი ბრძოლებია. მაიცა მოსმინოთ. ანუ ეს არის სამყარო, სადაც თავრობა, აჰა, იარაღი გვა. მაიცა. რაღაცა გამიხსნა. und რას უნდა დავამისდო? რაღაცა არის აზიარო რა. კაი მე დავამოყენებ ამას. ეხლა მოდი წავიდეთ წინ. The raffle is all sold out. Entrance is reserved for dignitaries and very important personages alone. Yes, and that don't mean me. Mariliar mak. Euro auto sold Mariliar გაქო Mariliar თქვენ. აქ უნდა გავიდე, მაგრამ როგორ მარილი მჭირდება? აუ ეს ტყუილა დამიხარჯია ფუშენი. ეს ამ რაღაც უნდა გამეღო ეს კარი. ხარანერ თავკრო ხოინები მინდა. თუ რა მინდა? აიცა გადავხედავ ხოლმე. გერა სოლტ მაშინ. გასაგები. ან ქვევით რაღაცა მარცხენა მხარეს სიცოცხლის მაგარი რაღაც რომა ეკა სოლტ. The raffle is all sold out. Entrance is reserved for dignitaries and very important personages alone. ისე გალათასარაიში, გალათასა. Right. კაი არ გუშვს. აბა რა უნდა ხუთმაისა? არა მე მართულება იქეთა. ხელი გამოშტომიცა. აბა ხო ცოტეს. გასაგები. ეს რაღაც იმასავითა, ჩემ ჭუაზე გადმოვატარე იმასავით. იმაში რო ჰარი პოტერში იმპერიუსი შელოცვა. ანუ არ მიშვებდა და მით დავიმორჩილი. დავატრიალოთ flip coin. აბა დავატრიალოთ. არიული რეშკა. რეშკა. წავით. დამშვ. ეხლა საით. ვეძებთ ვიღაცა გოგოს მიცე. აქეთ. შორს რატო არ მიცი ეს ხაზ ყოველ წამს უნდა ვაჭირო. ეს პოლიცია სპინერებით. გრაბლინ ჰუკები აქვს პოლიციელებს ნახეში. ბეტმენს რო აქვს რაღაცებს რო ამაგრებს და კაი გავყვეთ არბინე პოლიცია შევეშვათ.
იმედი ასე. Ისა, ამას რაც აქ ისმეც მაწერია ხელზე. You shall know the false shepherd by his mark. ესე იგი ხელზე თავის ნიშნით იცნობთ. ესე იგი რაღაცა გონია ეშმაკის მოციქულები ვარ ჩვენ, იმიტომ რომ ხელზე ამნაირი ნიშანი გვაქვს და ჩვენი ამოცნობა შეიძლება ამ ნიშნით. ესე იგი ცუდი ტიპი, ან თავიდან ვიცოდი რომ ცუდი ტიპი არის ეს თავარ პერსონაჟი. რევიუში იყო ნათქვამი და იმ გოგოს რო ვეძებთ, იმ გოგოს უპირებთ რაღაცა ცუდს. მაგრამ მე მგონი მე გამოსწორდება რა ეს გაკეთილდება ეს ტიპი, მოკლედ ნახოთ. ეს ცუდი ტიპი ვართ. და ხელზე გვაქვს ეშმაკის ნიშანი თუ რაღაც. დავიდეთ. აიდიც სამყარო ეს. მეცა არაფერი აქეთ. ამის მე. წავიდეთ. გამოტარ. გამიშვები. არ მიშვები. ალბათ უნდა უყურო ამას. ისე გაკეთებული. ეგეთ რაღაცები არ მევასება რა. Sorry, no sale. თამაშებში ასე რომ ძალით რო ამალი არ დაამთავრო სტრიმი ესე ორისკენ. რა ვიცი მე ვაპირებ რომ გავყეს თორ მისიას კარგად. მოთ თამაშივით კი არა ფილმივით მინდა გავყვება. თუ გინდათ იყავით. ვუყუროთ ერთად ფილმს. და 37 ნომერი ბურთი მქონდა მე მგონი. არ მახსოვს ნომერი მქონდა მე ჩვენ ნომერი ამოვ. It's true, no more fun again. Number 77, come and claim your prize. First round. Una. გასაგებია. მეც არის თეთრკანიანი ვარ. შავკანიანი ვიხდი. ამერიკა მაინც მონობასთან აკავშირებს მე. ეს თეთრი ტიპი რა შუაში. ჩვენ ვართ 77. გასაგებია. ვისროლოთ. ვისროლოთ თუ არა, ნავსე. ვისროლოთ ამ ტიპს. დამპალს. ამე. ლაპესამოჯი. ჩანდა. ჯობდა იმისთვის მისროლ. Don't you know that makes you the backstabbing snake in the grass false shepherd? And we ain't letting no false shepherd into our flock. Show them what we got planned. მგონი ამომიცნეს თუ რამ. იგე ბიჭო. კარატე. კარატე. Press ვუთურა. გასაგები. ვუსნა დავაჭრებ რომ ავჭრა. მოდი. შერს. ჩემი კოზი. იანერ 64-ის. ჩვენ ხო ჯიგარტიბები ვართ, იქ და ხო წუწუდები უნდა ვიყოთ. მონებს არ ვესროლე, იმ ტიპს ვესროლე. ვისის შერადაც. იარაღი მაგ. და ეს რაღაცა ძალა აზირო რანაირ გამოვიყენა, მაგრამ რაღაცა ძალა მაგ კიდე. კაი, ხასაით. ნუ სადან. ესე გაკეთ. ისე იმ გოგოს ვეძებ. და იმ გოგოსაც უნდა ქონდეს რაღაც ზებუნებრივი ძალები, ესე ვიყოთ. აია. ცერამის პორტო. დავედით. შენ დამეცალეს რაღაც. იმედი ამ ძალის გამოყენებას დავამოყან. მარილი ქვია. მარილი ქვია იმ ძალას, რომლის გამოყენებას არ ვიცი. არა იარაღის გამოყენება ვიცი ეს რა. კაი ბევრი თქვენ. Press to aim down. ზეთი არის ახლოს მიტანა. ახლოს არ ვარ. აი. ნახასეთ. პული მიატა. თუ რა. არა, ჯამპა. უნდა გადავხდეთ ბაზარი რა გადავხდეთ. და საით. კომენტარს ვეკითხებ ბოდიში. ფორს მაგალში ვარ. საიდან მის
რაღაც ფული მეტით მაყრის მარს აი. აი მე გაჭრეკვა შემიძლია, კაი, ამათ რა. კაი ხარ. ავეჯი ვარ ხარ, მარილიანი ყავ. ეს მარილი რა ევასებად ცხოვრობს. ლაბე. ხუშინი. საერთოდ წავიდეთ. აქეთ ზორად მიდივარ. წავედ. მაუსის მარჯვენა რატო? ო. საერთოდ განისუში. გერაფიდა. ხიდან. შენი მომკლა, სტითმის. საით დროზე. შენი არ თავდებენ, ბილი არის, მაინც. ძალიან ცუდად ახლა კი მორგებული თან იმით დაჭერას ვერ ვახერხებ შენ. თან მარჯვენა გელაკ ვერ ვახერხებ სამიცი. ვს უნდა დააჭერო მიახლოს. ვინც ამის კლავიატურა დაყენა იმის. კაცო დაწყმართ სიტუაცია კომენტარებში შეხედო. შემაიმონო რეებს თამაშობ ნახავ დედაშინს და აი გავაცელოთ. მოვაჩინეთ და ჩემს ავტვრა. და ეს ადგილი მაგონებს ავლაბარს. აქ რაღაცა არის. მეთქიტი კაია. სიცოცხლე შეეძლებს ვარ, მაგრამ ცოტა მოგვიმატა. Open sesame. It's getting hot. What's going on? Salamon bitch. Esa. Okay. Radu lekute. Atsu ukdavi Mario megona ara. Ai, esa gaikutki mesures. ქალაქს შედაუტირეთ კორონა მიმიქარებს. ვა. ეს სექსი დემონია. თავი რატომ მოწვა? სასმელის ბოდი ყოფილი. რაღაცა ახალი ძაღლი. ცესკას. ტურა. საუბრობ მაგარ რაღაცებს. ეხლა ეგ ძალა უკვე გამოიყენა. ცეცხლოვანი გრანატების ხოლმე შეგვიძლია. აუ წეღანაც იქნებოდა იმაზე ის რა ქვია ტუტორიალის, მაგრამ არ მოусმინე. That wasn't no sample. აგაცეგები. არა ნე თუ შრო. ესე всё, დავამოყან. და ძალებიდან ერჩევს. ძალებს შეცვლა არ ვიცი. და. საიდანეს სადღაც ობა ნიგა აი წავიდეთ ვენი უნავი მარიო მაცესკუთი აღარ მაცესკუთი მეუსება ყოფით ბაზარი არა აქეთ რა ხდება ჩეკიუზერა გოგ დევსკის შმაკის კოცნა და პოიზენ. ესე იგი რაღაც პოიზენების დემის აგროვა შეუძლია რომ ეს სიცოცხლე ცოტა მაინც ეს თუ შეგვიშვებს აბა სიცოცხლეს. ეს სიცოცხლე არ შეგვიშვს, მაგრამ რაღაც რეჟიმი გავააქტიურებ, რომელიც ალბათ დამეცლება კაი. ეს გავშრიკოთ არაფერი არ აქვს. ამას რა აქვს. ცოტა სიცოცხლეს არ მომემატებს. ძალიან ცოტა მაქვს ერთი სული შებერო. მარილიანი ყავები მაგარი იყოთ. ზდ გაუმარჯოს და გოჯი. რიბან. ბელი. გოჯის საორგანოების სახელი აწერია. ძალიან მაგარია. შევედით. ლივარია cancel. ეს რა ლივარია. ესე იგი ეხა ახალი ტერიტორია იტვირთება და მაგიტომ მკითხა. კაი, ვნახოთ აბა. სხვა იარაღი არ მაქვს ჯერჯერობით ეს რასფერია. ამქვევითი შემისვა ეს რაღაც. ეხა ტყუილა დავხარჯი, მაგრამ რომ მეჩვენებია.
აგინდა. აქეთ რა გვაქვს? აჰა, სოცხლი აგვევსო. ეს არ ვიცი. მე მგონი სასმელი დავლიეთ და ცოტა დათურა ჩვენი პერსონაჟი. აჰა, იგავსო. ახმელია გვაქვს. არა ლივარა. წავედით ეს რა არის? use აქედან ვთ ძველებური ფილმები და მიზარება წავედით მისიას მივყვეთ და ვართ ბარში look at gear რაცა ვერ მოდი ყველა სავერად მაინც რაიც რეში გამოგადგება იმედი ამაში ფულს არ ხარჯავ კაი რაღაცები აუგროვე და ხელზე ცეცხლი არ წამაკიდე ეხლა იმდენად საეჭვოდ ბევრ რაღაცას გვაძლევს და გვალუთინებს ამ ადგილს რომ წესით მაგარი ბრძოლა მოგვიწევს ალბათ რეებს ვერ ბაზარ ვარ მაგრამ ალბათ მე დავამოყენებ ნელ-ნელა როგორც ესეც მეგონი ახალ მეტევ ეს რა არის კონტროლი კარია new boots ბატონო ახალი ჩექნები ავიღოთ ეს არის არჩევა შემიძლია რომელიც სპელი მინდა ესე იგი სიცოცხლის სპელი ფარის სპელი და მარილის სპელი ეს მარილი მაგარი მარილი ალბათ ეს სპელი ქვეითი მხას შემოსვლის მაგრამ მე მგონი ყველაზე მეტად სიცოცხლე გამოგვადგება ეს რა არის ჩილიმი ის სიცოცხლე ავიღოთ მოდი ყველა საჭიროება და მომენტალურად შევძლებ ბრძოლის დროს სიცოცხლის შევსება საკრამე არ კიდე ოთახი მიცა drink wine დავლიოთ ცოტა შევთვრეთ არა აღარ შევთვრ ხელები დავიბანოთ კორონა შეგვეყაროს მაინც წავედით მე მგონი ყველაფერი არ მინახე რამდენი რაღაცა ის ძალიან ბევრ რაღაცას მაძლევს ესეც ავიღოთ ესეც შილდარ მოდის სიცოცხლე ავიღოთ მაინც სიცოცხლე ხომ ყველაზე მნიშვნელოვანია გამატარე ამან კიდე რაღაცა მოც ეს არის ისე ამას ვერ გავარჩევ შილდია ყველა ვარიანტში კაი დავით ალბათ შილდს რო დავაყენებ რაღაცა დროის განმავლობაში დემეჯის საერთოდ არ მომადგება ჰერკულესი ავიღოთ ეს რა ლობიო თხილ მიგოს Blood on the streets, and worse is the insult, because today is the day that marks our secession. ჩვენ ზებნილი უნდა ვიყოთ წესით ეს რაღაც უნდა ვიდეს შევიდეთ თუ ყვევით აჰა Damn hook must be magnetized. დასაგები აი თუმცა რა შეგვიძლია ინკუპით არა ხელზე ნამდვილად ხდება აი თუ არ ვართ ბეტმენიცაში ჩაცახდიში ვა იარა აუ ნახოთ ერე აუ რა ცოტა ტყვია ვერ გადავცვლია გადასვლა შემიძლია კაი ასე შეუძლია ეხა საით ესე იგი ბეტმენიცაში რეჟიმი გვაქვს მოვწოთ ეს არის ეს არის ავტომატი პისტოლეტი ვიარ მაინც Čo vrchol sajdem nesli. Та сами дехма хохам, там ეს ხმით უნდა ხვდებით საით შევტრიალთ. მე მოდი კომენტარში შევხვიდე ნარუტოს თამაში არ აპირებ, ნარუტოს თამაში სტრესს არ ვაპირებ, რითმ გოდ, რითმში ძალიან მაგარი ვარ. წარმოშობით პოეტი ვარ. მე ვარ ნიკა და შენ ნაიყინი დაიყვი. აი მოდი არ წავიკითხავ კომენტარში. მე ძონით. დაიგავ გწელოთ.
ვიღაცა კი მიძახის თქო მარსაინი მიძახის არ ვიცი გზა საით მიდის გზა ალბათობით ტბისკენ მიდის თევზებისკენ ტბა რო არ გვაქვს ეს არიან ათებს სავსე გვაქვს მიზანი მაქვს იმენე სნაიპერები სარ კაპიტანი ამებას ფორმაცია შილდი მქონია სერვისი სოციალზე მოთხოვნა გასაგებია რა არის შილდი ეს შილდი ჯობდა მქონია ხა დავფიქრდი წავით საერთოდ ამდენი ხარ გაწადით ერთ დღეს ვიღაც ხულის დედაფეთქი აი ხა საით ეს აქტიურ მუსიკას აგენეროს მithres სამგონი მეორე მსოფლიო ომში სკოპ სვინა მეცნიც სპელებრენი ხომატონი ხრიანახსოვს არა ეს კი მახსოვს ეს მოვატყე ხა ვიღაცას ჯამი აია შევენი შუმაკური ძალაც გამოვიყენეთ ეხა საით არა იმას როგორ ერთხელ რომ გამოვიყენეთ მე ის გეცლება ვთქვი აი გამოვიდეთ ეს რა არის ეს ამისისა საფრენი რაღაცები და space ეხა საით მითხარ სად ეცემ თავი საერთოდ არაფერს არ მიჩვენებს მაგის საით მოძავი ახლა ჩავხდე ჩავარდები აივა ჩავხდეთ ასო ვაღებ შეიძლება ესეც აი მარა საით არა ხომ ჩამოსულა ამიც ჯოქდარს არაფერი არ არის გოთმან ისას სახან მიჩვენებს ესე იქით ვერ გადახვდები რა კეცადიო უნდა ალბათ მაიცა გასაგები დავამღვამე აი გავემე კარგად იმედია ესე სტრიმი კარგად მიდის თუ ვინმე ხარ სტრიმზე დამიწერეთ იმიტომ რომ ამის სტრიმის დადება მინდა მე და თუ დადებაც მინდა და ეხაც მინდა კარგად მიდიოდეს კეთ შევიდეთ Answer more block. Okay. Извини. ეს არ უნდა მომეკლა. რატო შარტი ხომ? მე უნდა მინახელა მაინც პოლიციას მოძახებდა. აი. ანარქისტი ვარ. ნოტირინო. გამიშკდა. აი სანდენ ხარ. ეს კარგად ეგეთა წერა რა თქმა უნდა. დენი მოგავიდი ალბათ ამას მაინც შევხვდებოდი ის დიდი როჟება ეჩით ის ჭამე აუ დამთავრდა სოფტგალკიც it's so clear and it's so clear and it's yes mouse is pedra ned გამოვიყენე აზიარი ეს რაღაცა ეს ხუთებს მისთვის ოკეი
აი მოკალმარის სიცხლე ნერთავის რომელი ღილაკითა იმის გამოყენება არ მახსოვს. რაღაც მოსული მიაქვს. გერა. აი. ის ნერთავის სიცხლე მეც დამჭირდება. კენა თუ რაღაც უნდა იყოს ეს ჩაგუზვა ეს დამისნება სპელებს ვერ ვიღებ ვერანაირად აი შევეშვათ მოდი და ყოველდღე წამოსვარ აქეთ კი კარგად ისმის კაია თუ კარგად ისტრიმება ძალიან კაი Double bitrate მიწევს გასტრიმა ისე მე ხარისში ვთამაშობ, მაგრამ OBS-ი ატარაკებს. ოდიშით გამოთქმისთვის. არ მეგონი წერანც ერთი ორი კაი რამაზე შევიდგინე. თამაშის პროცესში ვერ გზნობ. მე თამო გადავხდე. სევტრატუადის ის არ ადახტი. მე ისეთ ამათ ეს კარი უნდა დავახტი ბატონ. ეს რა არის? პოსეიდონი. CV8. რაც თითქოს საშიში თითქოს რაც ნეთამაში. ყვები. იტაჩის ნახავთ ალბათ სად. ანუ ჯამოთ დამპალ საჭმელს რა ჯობია. დამპალს ხელს. გუგაშენ ჩოხატაურში ხარ ხო? კი, ჩოხატაურში ვარ. უახლოესი ერთი თვე გაჭედილი ვარ. ტრანსპორტი არ დადის. სხვადასხვა ჩოხატაურში სიმშვიდეა. ყოველ შემთხვევაში ტელევიზორსაც ჩაჩვენებენ თბილისში ხდება ეგეთი რაღაცები არ ხდება და ვიცი. შეიძლება ტელევიზორში იტყობიან მას. ხვალიდან ალბათ დაიწყოს ქუჩაში პოლიცია სიარობს ნახოთ რა იქნება. Online ლექციები მაქვს ასე რომ იმედი ამ სემესტრში არ მომიწევს ჩამოსვლა შენივრადორად. საჭმის გაკეთება ჩემით არ მიწევს, დილასადგომ არ მიწევს, რაჯობია მაგას. თუ ვინმე მოსწავლე ხარ და გონიათ თუ სტუდენტობის დროს დაისვენებ, ძალიან ცდებით დააფასეთ მოსწავლეობის პერიოდი. არა ახლა შევეშვათ დეპრესიულ თემებს. აიცე ერთხაში უნდა დავბრიდოს სამივე. მარტო ერთ მოგარ. რატო მოგდა განჩენ? You were blowing him with baby method. Pistolets მოგონა თავდებოდა ტყუები. აი ეს გავჩერდო ტყუები მინდა. აი დარო ტყუები ჯიგარო. ტყუები მინდა ბიჭო ტყუები. ეს რა არის? ლიმონი რა თქმა ტყუები მინდა. Washington, George Washington მეც აბა რა წერია. For God and country. ღმერთისა და ქვეყნისათვის. ამერიკული ფანტაზიების ისა გამოსახულება ეს თამაში. ამ სპელებს კი ვეღარ ნერ გამოყენა არ ვიცი მოდება შილცავე. მიტეჩი ნახე მე ჭია თუ რაში ვარ და მეც მშვენივრად ვარ ხო საერთოდ თუ ასე დარჩება არა საცხრიდან ეს ლექციები ცოტა გიმომდეს და მაგრამ სახში ყოფნა მიჩვენია მე ყველაფერს კორონავირუსამდეც მასე ვიყავი და ეხლა გასასამართლებელი საბუთი მაინც ტყუები არ გვაქვს სამწუხაროდ ეს არის ხულოს მეტ ხასაიტაკეთ ყოველ წამს რომ მათ ჩვენს ახალ ტყუები მითავდება მე გევხვდები დავა მე 5-ზე მაგრამ მე
თავის დავა. Visa morcinto. Audims patria nostra defendere. ესპანური არ ვიცი. შევეშვათ. ესე იგი audiamus patria nostra defendere. აზარიერა. ანუ აწერს ყოველთვის იმით ვკითხულობ რაღაც მინიშნები შეიძლება იყოს ესეთ პაზლების სტილის თამაშია რომ ეგეთ რაღაცებს უნდა გქონდეს წესით მნიშვნელობა ეს რა არის რულეტკა ისე უიწოვაკ თუ მაღაზია ყოფილი რა ვიყიდოთ ტყვევი ვიყიდოთ ტყვევი კაია ტყვევი ვიყიდოთ აი ცოტა გვაქვს მაგრამ ესე იგი იმ კოინებით შეგვიძლია ტყვეების ყიდვაც ეს არის ილუმინატის ნიშანია. კორონას თავი დაანებეს სოფელი მაინც ასწორებს. მე სადაც ცხოვრობ ხა, რაც სოფელივით ადგილი არა, მაგრამ ანუ ყოველ შემთხვევაში სახლში ყოფნის საფია მირჩევნა. ეს პატარა ურბანული ცენტრია ჩოხატაურის. ჩოხატაურის ტელევიზორში ეჩვენებენ ყოველთვის მარტო სოფლებს ეჩვენებენ არა და ქალაქიც არის რა რეალურად ყოველთვის ასე სოფლად უნდათ რომ გამოგვიყო არა მე პრეტენზია კი არ მაქვს მაგრამ არც მასია საქმე ეს არის ინდიელები Save opens მას რაღაცა Tesla თაღის ესე იგი რაღაცა ხდება და სოციალი ყვავით ეს ვინ გაცხონოს ღმერთმა ჩემო ძმაო კარკარა სპელს კი ვიღებ მაგრამ მეთქიტი მაქვს გაია მეთქიტი სოციალი სავსე მაგდა ვერ ოზურგეთში თუ ხანამ ყოფი ოზურგეთის უშხვა სამყარო არ ხუმრობით არა მართლა ისე შიდა რეგიონული დაპირისპირება გვაკავშირებს now with devil's keys encrypt hold and release right mouse and create კი ბატონო საღამო გამოჩნდეს აგერ ჭამ შენი გაქვს მაიც სადა ოპა ოკალი გონს იმენ ეიტაჩი ნახე რაღაც ახალი ძალა შევიძინე გამათერასუნილი ურაზებს ყავს ის როიჯერა ხორცი იმაზე მახტრა შეგვიძლია ყოვების ის მისევა შეგვიძლია და კვერცხის დადება შეგვიძლია და დავდოთ კვერცხი არ მაგძალებს გადაწყვეტ რომ არ ვიცი დავდოთ დასაგები ოკა გული მე დრეჩი აი დავაგდე დავდოთ კვერცხი რაზერა კინგორსანამი ყოლები მოკლავენ ხელით მოკლავ ესაა ზომბები ერთ მოკლავენ ვერ მეორეზე გადადგენ კაი ძალიან აი ეს ძალები შევიძინე მაგრამ ერთიანთა აქედან გადაწვლა ძალების გადაწვას დავამოყან მოდი ამაზე ვიყოთ მაინც მეც ამით გაჰილვა შეგვიძლია მე მგონი მაგრამ ეს სოცხენ თლიანად გვაქვს კაი წავიდეთ და გქონდეს მაინც ყოლებზე დაყენებული ეს გავლითოთ რა იყო то დიბიტაშა მარილიანი ყავა თუ დაგლევით მარილიანი ჩარდა მე არ დამილევია დიდი ალბათობით არც იმედი არც მომიწევს აქ ის რაღაც ესპანურად წერია ან შეიძლება რაღაც ლათინურით არ ვიცი
Hopefully ლათინურად get to ვიცი mine ერთი an island from that station. ლუპუს ნიშნავს მგელს და ვენატუს მოთამაშე კიდე ვიცოდი ერთი-ორი ლათინური სიტყვები, მაგრამ დამავიწყე. Დაიწავდეთ და სკუპ. ის გამახსდა ხა. მაინც რა გამახსენდა. ჯუნგლების მეფე ჯორჯი. პატარობაში უყურებ. ის ხესას კდებოდ. გაია. ეხა საით ზევით. ის გოგო კიდევ ვერ ნახეთ. მარილიანი ყავა და კარაქიანი ჩაი. კარაქიანი ჩაი. კარაქიანი ჩაი საკითხი, მაგრამ ჩაისთვის ძეხს რო აყოლებს ადამიანი ჩაიზე ეგეთი რაღაცა მინახავს, ეგეთი რაღაცა არსებობს. რანაირად შეიძლება ჩაის ძეხი მიაყო. თანიც რომელი რაღაცა ესეთი რო არა ბანძი. ой, ის არ მაქვს სოლთი არ მაქვს და ყვავებიც არ ყავს, არც თვეები არ მაქვს დამერხა. მოკლედ რო ვთქვათ, არა ხელის გადატანა მაინც შემიძლია. მოდი. საათენი დავარტყი. პორტოგი გაია შევჭამოთ, მაგრამ ტყუები, მაღაზია არა სადმე. აი მოდი არ ვინდა თავისად გებად იქნებიან, ამიტომ წავიდეთ ჩვენი გზით. Open sesame. ლივარია. ახლა ტერიტორიაზე გადავდივართ. მანგა ბოროტოში ქართულად არა, არ ვიცი. სიმართლე მანგა ქართულად არ ვიცი, ინგლისურად ნახე. სულ სხვა რაღაცა, ანუ ერთმანეთს ემთხვეობ რა გამოვაჩინე ხა თავი. ამინაკეთ ნაგადის. ანუ მანგა და ანიმე ერთმანეთს ემთხვევა. მარტო ის მომოშიკის მოკლის იმამის სენამდე. იმის მე სულ სხვადასხვა მხარეს მიდის. ეხლა რაც რაღაც ეს ფეოდალი შული რო გამოჩნდა. ეგ არის იქ მომოშიკის ნაბრძოლის მერე. ანიმეში გამოდათ ეს რაღაცა მოხდა, ასე ვერ დავამთხვე რა მანგა ერთმანეთს მანგას საკითხა მინდოდა რო არ მოგატყუო, მაგრამ ქართულად ალბათ არ იქნება, არ ვიცი. ვერ გეტყვი ნამდვილად. აი მე არ მევასება მაინც რა. აი მე არ მევასება მაკარონს რო პურს აყოლებო. მაკარონს პური რა ლოგიკით უნდა მიაყოლო, მაკარონი არის ცომი თვითონ. იგივე პურს პური რომ მიაყოლო. მაკარონი ხო ცომია ხო? ეგ რაღაც ამითხრა უნდა კომენტარი გამოც. ბაზარი არა, guys, განავაგრძოთ. ტყუები არ მაქვს, არც სოლთი არ მაქვს. ასე რომ მოდი ხელს უტყანტორეს ცოტა ტყუე შეიძლება მერე დამჭირდეს ხელს რა ამ რაღაცა ელექტროშოკ გრაბლინ ჰუკის ნაჯვარს. მოდი. უინა. ეს ის პული მიატო თავს უნდა ყოველდღე ხრები მაგრამ აკეთებს. აი. ეხა ხელით მიწყოთ. შენ რამდენი ხდის? ებერენ ჩქარა. წამოვიდა. ნიჭიერი შოყო თუ ჯოსტაში წამოვიდა. ტუპას ხეთით. წახო. აი ცოტა გავუთოთ. მე ტყუები ავიღოთ თორე. ტყუები ცოტა ეთყუებოდ რო კლავდი მომენტში ვიღებდი ალბათ. ეს რა არის? გაია. ტყუები მოცა. კაი, ტყუები მოცა დაყარა, მაგრამ ეს ყავზე მიყენე ტყუილებს დავყენებ ამ შმაგზე ეს ცეცხლის ბურცვეს, იმიტომ რომ ეგ აყოლეს გამოსადეგი მგონი. რა გითხრა, მაგრამ მანგას არ მჯერა. იაგერ მიცუკი ახლა მანგას არ გჯერა. ეგ იმის არ იყოს დედამიწა რო გვალი ამჯერა. მანგას მიხედვით ანიმე. მან არასწორად წავიკითხე ხა, მაგრამ ვამპის კარგი ანიმეა. ვამპის არის ყველაზე ტოპ პირველი გაყიდვადი მანგა და ანიმეც ალბათ პოპულარულია, მაგრამ აზრზია რომ რა ხდება. ერთადერთი ვიცი რომ
რაღაცა ხილი თუ რაღაცა შეჭამა იმ თავარმა პერსონაჟმა და გაწერვა შეუძლია იმასავით. X ადამიანი რა იყო და Fantastic Four-ში რომ Mr. Fantastic-ით რაც ხია მოკლედ რო იწერება ეგეთ რაღაც შეუძლია. ის არის ტოპ პირველი მანგა გაყიდვებით არის სასწაულად პოპულარული და ესე იგი კაიც უნდა იყოს, მაგრამ მე რეკომენდაციას ვერ გავუწევ, იმიტომ რომ წარმოდგენა არ მაქვს რა ხდება ეს არის. The tower protects the lamb. ცხრიშვილს რა ქვია გამახსენეთ რა. ბატკან. ესე იგი კოშკურა იცავს ბატკანს from the false shepherd. ეს false shepherd აჟანდება არ ვიცი. ან მე ვარ ეგ false shepherd-ი, ნადათ ვიცი, იმიტომ რომ ის თავიდან რაღაც დემონის ნიშანი ხო გახსოვთ რომ ნახეთ. ქვევით ეწერა false shepherd-ი ატარებს ამ დემონის ნიშანს და მე ვარ false shepherd-ი, ანუ ამ ბატკანს იცავენ ჩემგან და დიდი ალბათობით ეგ ბატკანი არის ის გოგო, რომელსაც აგერ უკვე კაცმა ერთ სამდეხანი ვსტრიმავ, მაგრამ ალბათ 1 საათი მაინც ვსტრიმავ და 1 საათია ვეძებთ. ეს არის. ნუ თან ტყუები და ეხა საიტაკეთ. მაინც აქედან მოვიდი კაცო. უკან პუნქტები თქვა პუნქტი. არა ეს სხვა ადგილი. აუ ეს ვიცი მე მგონი ხა ნახეთ ეს მაგარი რაღაცა იქნება. ეს ნახე იმაში აქვს GamePlay რაღაცას რომ ანუ სადაც უყურე რა GamePlay-ს. მაგარი რაღაცა. ეს რეალურ ცხოვრებაში გაასწორებ და ოღონდ შიშის გზობა თუ აუ ცდით ჩახტარება. მოდი აქ ჩახტარება. რა თქმა უნდა მოით. დახტის. ხელის საბაგირო. ანუ უკეთესი სახელი შეიძლება ხომ მე უკეთესი არ ფირმა ფიქრდება. აი ნარუტო და ტოკიო გოულის გარდა სხვა ანიმეს ნანახი არ მაქვს სხვა იცი რა მაგარი. სხვა კუროკოს კალათბურთი იცი როგორი ანიმეა? კალათბურთი არ მიყვარს და ანიმე დამატყვევა. რო დავიწყო ყურება, მიუხედავად იმისა, რომ კალათბურთი არ მიყვარს და არც მაგის ყურების მე შემყვარებია ანიმე ისეთი კარგია, რომ ღირს ნამდვილად ყურებად, თუ კალათბურთი იყვარს ალბათ მithumetes. Death Note კლასიკა და უნდა ნახო 100%-ით. რა ვიცი Attack on Titan-იც ძალიან მაგარი და ну ისე გირჩევ Death Note-ით დაიწყო მაინც კლასიკა და ვინმე რო უთხრა Death Note არ მოხნაურებიო გაგულებული შემოქმედავს. საით მოწევდი კაცო გავჭედე. აიც აქ როგორია რა ვდივარ. იმ საბაგიროშნა ჩავშდი ალბათ რამენაირად. ეს რა ხდება? აკინ და რაჯანდა ვერა. აქ ნუ ახტენ რა. აჰა. არამსან ერთ შემოუარ. ასე. მაინც რა უნდა. Dism strike. Space რო დავაჯერ ჩამოხდება. Reverse, აჰა, reverse, გასაგები. არასე უკან ბრუნდება. არა, აქ დარეკ უნდა წავიდე. რის რაღაც რანაირად უნდა გავწიო. კი, აქეთ უნდა წავიდე ყველა ვარიანტში. კარგი თუ გიყვარს ძალიან მოგეწონება ეგ ანიმე, მაგრამ თუ არ გიყვარს მაინც მოგეწონება. Finish a way to clean the fight. რა ვაკეთო. აი ეს ჩავხტე ერთ. რაღაცნაირი საბაგირო უნდა ჩავაგდო თუ რა უნდა უკვე. საბაგიროს კაბინა დროს სუსტად. აი Monument Tower არ არის Mountain Man-ი წერ. ესე იგი იმ ადგილას ისა Mountain Man-ს მაგალითად მივდივართ. აჰა, გასაგებია. ოკეი. აზარია. წავედით. ოკეი. საიტამოს ოკეი. წავედით. კიდე რო ხელი დაგისწეს და ყიასად გავარდები, საუნდა დავარდები ციფრში გამოკიდებული ქალაქი. ეხა მაინც strike. ჭამე. აქ სტელსიც იქნება ისე მე გიჟივით რო ვარდები და ხოცავ ხოლმე თორე. ბინოკლი. მოგწორებ.
კალათბურთი გინდა ანიმე? არა, მე ურჩი ყუროყოს კალათბურთს უყურე მეთქი. ხო, ეგ ურჩი იმეც. რას უყურო მითხრა, მაგრამ ეგას სასიამოვნო უფრო შედარებით ახლა. თუ ცოტა უფრო სერიოზული და ჰორორის სტილის გინდა, ჰორორი არა, მაინდა-მაინც, მაგრამ სერიოზული Death Note არის კლასიკა და Death Note რომ წამოღეწონოს უნდა უყურო. იმიტომ რომ კლასიკური ანიმეა. ეხლა საით. ну ჩავხვდით. არა, გადავხვდით. ეგა. მე საით. იქ ვერ დავხვდები. აი, ოპა. უშ, მე მე დამახარჯებს თუ. ერთი მორტუკი ვერ გაატყამთ ვაფშე, მე. ეს ამ ლოგინზე რაღაცა ცუდი ამბები მოხდა აშკარად. ხა საით. და ხუინა. ისე ნახოცა ტრაკის ტვინინა. ხა საით. ოპა. ხო თქვი თავიდან მგონი ანუ იმ ქანდაკებასთან უნდა მივსულიყავით თუ არა? თუნდაც კარგი. მგონი აი ქანდაკებასთან მივიდეთ როგორ ხაც. Stand down. The building the rich guy. უკან დაიხე. აიც. რატო დაიხეს უკან? ვიღაცა მოგბძან. აიც ამ საფნო ჩავიდი ხო? რატო ყავს უბძანის? ანუ მე იმიტომ მებძვიან რომ აშკარად ის ვარ რაღაცა ის მაგის ის სახელი არ მაქვს რა იწევ ეგ, მაგრამ ცუდი ვარ რა. პროფესორ დამაყლიან და მეზარება გაიძავით. აი, ისა წინასწარ მეტყოლი, ისა ყველა რო იცი ხო და პროფეტ. ეს არის ის პროფეტ დიდი ალბათობით და ის ლემბ ბატკანი არის ის გოგო. და ჩვენ ვართ ალბათ რაღაც Lucifer's reference. Nebula გავიყვით ის წინებ. მაგარი გავიყვით ის მაგარი ის ვარ. კითხველი მესე. გავითვალისწინ. ისე უნდა. შინარსი თუ გინდა გეტყვი ორივეს. შინარსი ხო? შინარსი სისტუს უნდა უყუროთ ახლა თუ იმას მოუყვები რანაირად დამთავრდება. ახლა ყუროყოს ყალბურთთან ერთ დამთავრდება რომ მოუყვე მაინც დიდი ისეთი პლოტ ტვისტები არ აქვს მაგას თვითონ ანიმეა კარგად დაპროექტებული. აი მოდი ჩვენ სამბოს მიხედავთ აქეთ რაღაც სკოლაპარაკებად წინ სამეთქები. რა მოგეყონა კოლუმბიაში. This will end in blood. Then again, it always does with you, doesn't it? ამ ტიპმა დაგოვა რა გოგოს მიყვანა? მე მგონი ჩვენ ეს ანუ ეს კულტი თითქოს ხო არის კარგი და ისა სარწმუნოებრივი და რაღაცა ცნობილები არიან ბოროტიპები. და ამათო წინამძღოლმა პროფეტმა ალბათ გონი მე დამავალა რომ ის გოგო მიუყვანა რომელიც ალბათ ის გოგო არის რაღაცა ანგელოზია რაღაც მაგდაგვარი ვიცი. აი მოდი ვნახოთ ახლა საით მივდივართ. ისინი ისაც აღარ გვეჩვენებს ამ დოკუმენტ and building to reach this guy. ამას უნდა დავაჭირო ამას არ საერთოდ საით. აჰა, აქეთ კი ბატონო. ნერი საით. აქეთ. იქეთ. ის ტიპი არ გვიშვებს თუ რა ხდება? კგბ-ში რა ხდება? შეიძლება რაღაც ორი კულტი ებრძვის ერთმანეთს, ამ გონი ეგეთ ვარიანტი. ისინი არ მესროდნენ, ახლა ისინი მესროდნენ. არ ვიზუალურად ეგრე ვარიანტი. სალამო ბიჩ. აცენიშენ შეიძლება ეს ვიზერო უყენი ხელზე და მაგარია. იცი რა შეიძლება ახლა მაუსით უნდა უმიზნო, გულს უნდა დავაჭირო ხელი დაარტყოს. სერიოზული კონტროლი უყენი ამას. თამაშს. აი ეს შინაარს უწერ კომენტარებში მაგხელა კომენტარს ვერ წავიკითხავ. ოთხად ყველაფერს მოუყვები, მაინც მოგამი რომ დარჩეს. ხა საით.
open box-ი. Can of beans, lobios, can. რა ქვია კაც კონსერვი. Lobios კონსერვი მაგარია. ეს ვინა დედა ტერესა, მოკლედ. ეს საინტერესო ნებისმიერი NPC-ის მოკლა შეგიძლია. იქაც გზაში ისტივები რო შევხვდნენ, შემიძლია უბრალოდ გვერდი ამიარა რომ მოკალი, მაგ დროს გამოვიდნენ დაცვა, ანუ თამაშს გაძლევს ძალიან ბევრი გასახანის საშუალებას, რა იმიტაციის ისა, იმპროვიზაციის საშუალებას იძლევა და ამიტომ ნამდვილად მაგარი თამაშია. The Word of the Prophet წინასწარმეტყველის სიტყვა. ალბათ ამათი რელიგიური წიგნი აქვს ბიბლიას ან ყურანის მაგვარი. მაგრამ ეს ქალების სურათები რატო კედლებზე თან ჩაცმულების ვერ ხვდები. ხარ უნდა find this არა კეთილ წავით. ეს შეგეხმებათ იმ საფრენ რაღაცას მით. აი ის პროფეთი ეს წესან ხდება. So I don't have to. Amen. Amen. ეს ვინა ალახატა. ოქუნა მომეკლას დამპალი გადი. გადახტე. არა, ხო მიგზნოთ მაგრამ მომეკლეს. აშკარად ეტყობოდა ტერორისტია. აი ხა საით, გავიჭედი საით. ზოგადად. ისე ეს თამაში სეივებს არ აკეთებს. გასვლა არ მომიდეს სეივ. Okay. ეს ცეცხლები რატომ შემეცვლა იმიტომ რომ შეიძლება ცეცხლი გადანა. შევედით. ის გოგო ხო ვერ ვნახეთ ხო მაგის თქვა მინდოდა ახლა კომენტარი ვერ წამიკითხა მაგას ვწოდე ალბათ. Monument Island. გონი მოვედით სადაც მოვდიოდით, არ ვიცი. იმდენს ვწვალობ იმ რაღაც გოგოს სანახავთ, რომელსაც მოკლას კი არა იმ დაჭერას და ვიღაცასთან წაყვან, ანუ ეს ჩვენი ტიპი არის რაღაცა შუალედურ პერსონაჟებით რა. დაქირავებულია მე მგონი თუ დაავალე იმ წინასწარმეტყველზე რომ გოგო მიყვანეო. აქ რაღაცა აჰა, იმ ქანდაკებასთან მე მგონი. მაგრამ იქიდან ისე ჩანდა მაშინ რომ აერში იყო გამოკიდებული. დაძავედით. იქეთ. Find the girl, ანუ ეხლა მიწეს ესე იგი აი გავიპოვეთ რა. წესდება. მგონი მეტი აღარ უნდა გაგვეწელოს ეს რა არის ხალათი. პირბადაც იქნება სადმე. ხალათი მეც მაქვს სხვათა შორის ოღონდ. მე ვარ მეცნიერი და მეცნიერის პონჩი მაქვს. ეხლა გაიმართლა რომ მეორე კურსზე ვარ თორე დღეს ხმატპატიციონალურ პრემიერმა განაცხადა რომ ყველანაირ რესურსის გამოყენება შეიძლება დავიწყოთ და შეიძლება მეც მოხალისეთ წავიყვო ენძალით. ალბათ რა ვიცი შეიძლება, მაგრამ ჯერ მაგისტრის ადრია. ისეთ მე თუ მანდეს თქვენ სიცოცხლე ჯობია თვითმკვლელობით დავდავროთ და დავიბრუნოთ ნაკლებ ტკინეული იქნება. ეხლა საით. ისა როგორ იზრდება ვივარაუდოთ ქალი. H1, H5, H11, H7. ალბათ ეს ის გოგოა და 17 წლის არის. რეთქენი, კი ბატონო. ეს ალბათ მაგოგოს სურათია, რა ლამაზია ვენაცვლე მაგას. დავით. კიდე ეს ელექტრობა. ტესლა შეიძლება გაგვეჭითოს აქსადე, იმიტომ რომ ძალიან ტესლას მაგონებს ეს ელექტროგადაცემები. დავაჭირო. H13. ეს რა შემოწიო. H4. ესე გოფეს ის იყო ის და რატო გოციკლებ და
მეც age 4-ის რო დათვეყავდა და age 13-ზე რა არის ლეგენდება ფუში ეს რო კაი შევეშოთ ალბათ და age 11-ზე წიგნი ახლა ამ გოგოს ისე ბავშვობის მოგონებებს რო ანადგურებ თუ რა ვშვებით ძალიან გაურკვეველი თამაშია აი გვიცმენ კიდევ გოგო რო ქრება და ბიჭი რო ტელე ხო ალბათ იმას უწერ ერთხელ ჩამოწიოთ კაი სხვა საერთოდ არ შევა განწევით წავედით ითო აღარ იყავით ეს გოგო მოვდი ახლა შემიძლია სად ხარ გოგო what's up now is facility unsafe სახიფათო ისა facility-ისა დაწესებულება კი შენობა მოწყონუ სახიფათო რაღაც ყველაფერს კარად გერითარგმნებულა იქით ესახები ხო არ გქარაფერი გონი don't touch this spacement under any circumstances არ შეეხო არც ერთ spacement არ ვიცი რა არის ნებისმიერ შემთხვევაში ხელებით ნუ მეგონი ეს კორონავირუსია გავრცელებული past this point the hours and კაი ვეძებთ გოგოს ლიფტში ვართ სად არის ლაკი სკლაპა Deadpool რომ პრესიმაში ხა გამახსენდა კლიპში I'm crazy to feeling so lonely See he's like an angel Deadpool's gameplay is global research like no it's not თამაშები მოგდა და წინასწარ მეცნიერება რა მოხდება Depressing room მაგარი სახელი ესე იგი ბიბლიოთეკა სამსარეულო საბაზანო კონსერვატორი მუსიკალური ოთახი საძინებელი და გამოსაცვლელი ოთახი და ჩვენ ვართ გამოსაცვლელ ოთახში მე მგონი წაყან dressing room აინთო და გამოსაცვლელ ოთახში ვართ და გოგოს მეძებ ხან კრამი ისეთი არ მოხდეს quiet while spacement is present spacement ხომალკი არის ეს არიხება ამოხდა გოგო ზუდო მეც აი შენ ხედავს ალბათ რა თითი დაიჭრა ჩაცმულია ტყუილაველოთ დამენი ხანი всё წავედ აი ჯანდაბას გავუწევთ ჰეიპერის სურათი უჭირავს ჩემ დეიდაშუს მაგონებს პარიზი ნუ ალბათ ყველა სტოპეგეთ ნათესავ გოგო პრინც პარიზზე გიждდება ყოველგვარი მიზეზის გარეშე ეხლა ვართ სასადილო ოთახში დაინტი და საჭმელი სასადილო მაგარი სასადილო ოთახია კერძებია ყველანაირი ეს გოგო არის ალბათ რაღაც იმასავით Stranger Things ვინც უყურებთ 11-ვითა ნუ გიყავთ გამოკეტილი რაღაცა ძალები აქვს გონი და ეს არის რანაირ ხედავ გოგოს სპეციალურად ისე დადის რომ მე რო დავინახო არა პარიზი მაგრად იმასაც ორტას ხნის ვაუ ო მაგაც მე შემილეკოს კიდე კაი გადავკარი არ სიკოლა ეხა საით
ესე იგი ამ გოგოს პორტალების გახსნა შეუძლია. ოკეი. ეს რა ოთახი არ აწერია. მაგრამ წევით. ანუ ის მეგონი ვიდეოებია თუ რა არის. თუ იქით ოთახში ეს გოგო გამოკეტილი და ჩვენ ხედავთ. რა ხდება? რა მოქმედება არ ავიცარებ. Spacement present. Let's pull this. და კიდე ეს გოგო. რას ხნავის სიმღერის ნიჭი მაინც კონდეს. სტრიმზე დარჩით ვინმე ისე. დიდი ენთუზიაზმით რო ვარახჭურვილი მე აქ ეს ოთახია. ბიბლიოთეკა. Library. Biblioteca. ეს არის. Engine ვერ გითხულობ. Вот. წყალქვეშა გემებს გავწოვებ. აი, ეს ის რომელი ადგილია? ეხლა გამახსენე, ანუ მაშინ ნახე GamePlay რომ ნახე ინტერნეტში. თავიდან რომ რაღაც იმას შევეთ, იმას გავს ეხლა ეს თუ არა. არა, ბოდიში შევწდი. სულ სხვა ადგილი ყოფილი. თუ ისა. ანუ თავიდან რომ რაღაც იმაზე ავედით რა ბექონ რანაირად და თუ შენი. შუხურაზე რო ავედით იმას შუა ზღვაში რო მე იმას გავს ეს ადგილი. კი აქ ვარ, კაია თუ აქ ხართ? ერთგულები, მადლობა. მაგრამ სტიმსელას მაინც დავდებ ალბათ. მოშთი მოგოსთან ბოლო. უინა. მიგი მესროლ. Stop it. Will you გინებით მაგარათმატკენ. Who are you? My name is DeWitt. ქეხვეწები წიგნი არ დამატა. გებრიელი ქვია ჩვენ. გაიხმაგეთ. გაუმარჯოს ვერო. გაგიმარჯოს ის 2 საათზე შემოხვედი. He's coming. You gotta go. Why? You don't want to be here when he gets here. Just a minute, I'm getting ვიღაცა dressed. მოდის. You out of here. There's no way out. Trust me. ალბათ ის ტიპი მოდის პროვოკ ანუ ეს გოგო ყავს დაჭერილი იმ სრულ წინასწარმეტყველს. This is the way out. ჩვენ მოვედით რომ უთხრათ გაგათავისუფლე უნდა. არა და ჩვენ საკუთარი მიზნები გამოძრავებს. ანუ ეს საწყლი გოგო არის მსხვერპლი გარემოებათან. ეს ტიპი მაგონებს ვიღაცას. სადავე მომაჩამაც დაიმალეულ მითხრეს. ეს ტიპი მაგარად მაგონებს ვიღაცას გენერალს თუ მაიც არ დავტოვობიზია. ეს კაი წაკითხეს თუ არა. ცოტა წახო რო რაღაცების შემოგვეპარ. ნინჯას ტონს ვერ გავსტრიმავ ამჯერად. არა, სამავლოდ გავსტრიმავ რა თქმა უნდა. ვიღაცა მოვსწრებს. მაიც საით. მაიც ვერსად ვერ მივიდივარ. აჰა. ხმა ეხლა დაბალზეა თქვენთან თორე ჩემთან ხმა ასე ახლა დრო ისმის ისე მგონია რომ იმას თამაში პროფია. აქ ვიღაც აუთლას. ისე საში ატმოსფერო ხთან მარტო ვარ. ამეთქეთა. სად მაინც რაღაცა დიდი მოუწმნა კლანჭი დაუც. გარეთ არის რაღაცა ძალიან დიდი უცხო ლოგიკური. Call the elevator. Press the button. Press the fucking button, you little piece of shit. Daachire, pijo. Daachire. They were watching me? ეს ადგილი ჩვენ რო უყურებდით და ამან არ იცოდა. Why did they put me in here? აჰა, გასაგები. What am I? ესე იგი ამ გოგომაც არის თვითონ რა ძალები აქვს. ჩვენ წესმოვიდა. ესა ბერგოდია თუ ეჭონდა. ვერ მოძრო. დაგიწყო. ვარ. სტუილების როლი.
ანუ ჩვენ მგონი ვიცით ამ გოგოს რა ძალები ხო? მე არ ვიცი ამ კაცმა რა იცის. ვერო შენ ხმას აუწიე და თამაშისას ჩაუწიე და თორე შენი ხმას ფარავს. მეც ეგ აქამდე არავის არ დაუწერია მთელი სტრიმ მასე იყო რომ ჩემი ხმა არის მოდა? მადლობა რომ ახლა მიხართ ვიღაცა. თელი თამაშია მასე ვიღებ მთელი სტრიმი. განდაბა. ცა იმედია ეხა ჩაეწია საკმარისად ერთ წამი ჩაკეცილი მაქვს. ეხა გავაგრძელებ და დამიწერე კიდევ ხთხოლ. ახლა გადავხვდეთ რომ უნდა მიყურებ იმ დაურივით ვთხარ რა ვქნა. მეცა ის არის არ ჩნდება რა. escape-ის უნდა გავიქცლიო და გადავხვდეთ. უცბად გადმოხდა. გავიჭედე? აუ გავიჭედე. ისმის მარა ხამადაბლა. არც ახლა არ ისმის? ანუ ხეთ ცოტა გიჩაუწე თამაშის ხმას, მაგრამ არ ვიცი თუ გასწორდა და ენერგიები. რა მიგიძე. ეხა კონფლიქტია თქო. მოთუ რჩებოდა. აი ეს თუ ესე ციგიური. გამოდი შევშები. ვერ ვცნებთ. აუ მოიცი იქნება გამოჩის ის რა მოგწევს რაც. წამში გამოჩდა და გაკრა. დაიწყებდით. ბელროქს გავდა ის. თუ იმეს გავთ ნაყური Lord of the Rings-ი. ბელროგი არის ის არსება გენდალფმა რო You shall not pass და უყურა. დიდი რაღაცა დემონი რაღაცა რო. დავიდე ეგეთ რაღაც მოგზეს გონი ახლა. არა ჩვენ გენდალფი არ ყავს. ის კონტაქტები გადაიჭირა. ვიღაცა უტოვს ქალაქის მაცხოვრებლებიც არ იყო მაინდა-მაინც დასაფასებელი საზოგადოების კეთილშობილი წევრები, ამიტომ ვინც არ უნდა უტევდეს ორი ცუდი ტიპი ერთის ერთმანეთს. და ჩვენ მესამე ცუდი ტიპი ვართ. განსაცდელ გოგოს. აი მეც ის გადავარ. მე მეგონა ეს აერში იყო ეს ხოლმე გამოგიდებული წყალშენარე ჩავართ. ჩიტი. მექანიკური ჩიტი. აი თუ რა მოგწევდა. მექანიკური ჩიტი. მაგრამ წყალში ვერ ჩამოდის. სალამონ ბიჭ, წყალში ვერ ჩამოდის. აუ ბიჭები დიდი ბოდიში უნდა გავიდე მაგათ. კარგად. სვენ ულრი. კარგად. მე ვრჩები gamer boy მადლობა. მაგრამ ალბათ დამთავრების ემეცი, რომ კარგა ხელი ვსწრებოდი ახლა ერთ ღამეში მთელი თამაში ნამდვილად ვერ მოვხარ. იმათ ახში ვარ, ხა თავიდან რო ვიყავით და მე ვიღაცა რო ვიძახო და კარი გააღეო. და ეს მომენტში მოგონება იყო. მოუწვი, ანუ ვინც დაგვავალში ამ გოგოს მოტაცება, ის ტიპი მოვიდა ახლა რომ ეს გოგო გვახიოს. და ნელ-ნელა ალბათ ეს მოგონება კიდე რამდენიმეჯერ გაგვახსენდება და უფრო შევსება რაღაცეები და ჩვენ იმიტომ არ ვაძლევთ ამ გოგოს შეგვეცოდა რა. და არ ვიცით რას უპირებს. არც ეს უტივები ყოფილვართ ხედავთ. მე ხომ უნდა გავაყო თორე, მაგრამ რო გავაყოთ ისე მოგონებები დაბრუნდება. ენა, ისე ძახს ენა. ანა ალბათ. გაუმარჯოს El Nino. აგარ სახელია. ხო გითხარით მოგონება იყო ის, ანუ ეგ მოგონება ეტყობა ასე თამაშის გასვლასთან ერთად უფრო და უფრო გაგვახსენებენ. თავიდან რო გაგვახსნი ის მარტო ჩვენ ვიყავით ოთახში, ხო გაგვახსენე ის გოგოც იყო. მე ალბათ რო გაგვახსნება რაღაცა სიტყვის ეს გოგო და და ავაწყობ და გავიგებთ რა მოხდა. Back in the land of the living. Here, let me. I'll be fine. You almost drowned. You need თითი არა კამას. Fine. Just მაგარ რაღაც უკეთეთ.
ცოტა რეალისტიკურად კექის სახით ახატული. იმას გავს რა ქვია. Frozen-ში რო ეს თავარ პერსონაჟი. მე ვრჩევდი დავამაჯოს ტროლ. ტროლ? ბაზარი რა ტროლ. მე ხდება ეგრისმა და დაგიტან. ყველაზე ადეკვატური საქციელი როცა ვერ ხვდები რას გეუბნებიან. და ეთანხმ. ვასნაპიროზე ვართ. კაროჩე ამ ტიპს აქ მაგარი იზმენები. ხან წაშია, ხან წაშ, ხან სანაპიროზე. ალბათ აქ ჩამოვარდით, მაგრამ იმ გოგომ რანაირად გადაგვარჩინა, იმ გოგოს რაღაცა ძალები გაშკარდა, თვითონ ზარიც რო ძალები აქვს, იმიტომ რომ რა ვარო წეღან პანიკაში ჭღნაო და ანუ იქსბილ გვინდა ვიცი, მაგრამ ვერ ჩავთ, ფიზიკურად ვერ ჩავთ. კომპიუტერში ემულატორი გადმოვწერე, არ იმუშავა. თამაში ჩავიწერე, მაგრამ მიწერს რომ თქვენ ქვეყანაში იდი ნახოთ, მოკლედ საქართველოში არ გათამაშებთ ორე და რა გავაკეთო. საქართველოსთან ვერ გადავალ მაგის გამ. ტელეფონში იგივე პრობლემა არ აქვს, ტელეფონში საქართველოსთან ვიწერ, მაგრამ მაინც მიწერს. ეს ემულატორი ისეა მოწყობილი, რომ მაინც აფიქსირებს ლოკაციას. თორე გავსტრიმავდი, ხა იმ გოგოს ვეძებთ ისე, ერთხელ რომ ნახეთ ეგეც კიდე კაია, მაგრამ ეთყობ თელი თამაში ეს გოგონო ვეძებთ. კაი, მუსიკას შორის ბექგრაუნდზე თუ გესმით. გააგრძელე სტრიმ რა, ვაგრძელე რაღაც სხვა რა, საქმე აქვს, მაგრამ როდეს მე მომიწევს ნახევრად. აგერა. მე მგონი ეს მეჩვენება თუ. ამ თამაშ ლოგიკა მე ვერ დავუჭირე, ჯერ თქვენ თუ რამე ლოგიკა დაიჭერეთ ამ თამაში, არ ვიცი. ელიზაბეტი ქვები. ელიზაბეტი? გასაგები ანგელოზი. ელიზაბეტი. შვიდი მოგნებელ ცოტა, თუ ვერ მივხვდით. ის ვინა? იმას მოგართვალი რა ქვია? რეჯინდა ბაქვია კაცო იმას. ტეილორ. ელიზაბეტი თუ რა იყო იმას? დამოწვა სახელი რა ქვია იმის. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი იყო. ქალი. რადგან არ მახსოვს მოდი თქვათ რომ ზურაბიშვილს გავდა. You need to protect Elizabeth in combat. She can take care of herself. მეცრაო. ეტყობი don't need დამიწერე, იმიტომ რომ you need წავიკითხე, ანუ თუ ეხლა მე სწორად წავიკითხე, ანუ ელიზაბეთის დაცვა არ მოგიწევს ბრძოლის დროს, თვითონ დაიცავს თავის თავსო. არც ოპერატი მაგის დაცვას ვერ მოგატყუოთ. შევიდეთ. ეს ის არა ქვია. წინასწარ მეტყვი, რომ დაასირე ეს. თელესაზაზოგადო. სიცოცხლე მაქვს ცოტა, მაინც ერთი შევისვა, მაგრამ ხა იარაღს ვერ ვიყენებ, მეტყვი დაგმული სცენაა და იარაღს ვერ ვიყენებ, სიცოცხლესაც ვერ ვივსებ. ბიჭო, გაგეღადავეთ ესელ ინოც მე ვარ. შენ ხარ? მაგარ გეღადავები გამოგივიდა დავით როლი კაცი. ესენი მე რა? ესენი მე რაც ნახე და რაც ვიცი, რომ საკაიფო ანიმეებია. ეტყობა ჩამოთვალ დაწერზე. არა, ამ სტრიმის ჩანაწერს დავდებ და დღისით ალბათ კიდე ეხნება 1-2-3 ნახვა. ნახვებისთვის რომ ნამდვილად არ ვიღებ, აშკარა, იმიტომ რომ ნარუტოსთან დაკავშირებული თუ არა არამედ ჩემახზე არავინაც არ ნახობს უბრალოდ ინდოდან თამაშის გადაღება და მაგიტო ვიღებ და რა პრეტენზია საქართველოს დრეს მოკლედ რა ეს რა არის კაი გავაუცხლა არ მინდა ეს თავის ქება ძალიან თავდაპირველი როჟა ვარ საერთოდ ეს ტიპები მაშინ კარებში ხდნენ მონიტები რომ მაგდებიდეს მონიტები რომ ესე იგი გასაგები ესე იგი რამდენიმე არჩევანი გვექნება თამაში სადაც გადავწყვეტ ცუდი ტიპები ვარ თუ კარგი ტიპები ხა უნდა ვარჩიოთ ან გალია ან ჩიტი გალია აშკარად ცუდია ჩიტი არის კარგი იმიტომ მოდი ჩიტს ავარჩევ იმიტომ რომ იმ მომენტში ხო არჩევანი შემეძლო რომ ან მონებისთვის მესროლე ის ბურთი ან იმ ტიპისთვის ვინც
მონათმფლობელი იყო და მონათმფლობელიზე სრულად გადაწყვეტეს და გადავიხარე კარგისკენ და მოდი ახლა კარგისკენ გადავიხაროთ. და ჩიტუნია ვარჩიოთ. ეს კი ისე ჩამოვიდა. My god. Are you alright? კიდე ის კონდა. რამდენი ინგლისური კანდიდატები ეს? დავი. თუ ეს აქეთკენ მოფრინავს ნელ-ნელა? საძავი. გაქრა. ქრება ჩდება. ბეტმენი ცაში თუ იცით როგორ მთავრდება. ამას ვერ დავარტყამ. შენ ვერ დიდი შეუნებ გავლაწუნები ახლა ამას. ეს აღები არ გქონდა. აბრა. შეხედე ცუღლუტი ყოფილა. დაუტირა საკეთს. Trapped in a tower with nothing but books and spare time? You would be surprised what I know how to do. I found these silver do you ever saw the any fam? Might be something to bring you back to life. Get the coin in the water. I don't coin. What to create with a dot? I reach my tour, Maramites. We have full ammo. Marilits share so to read a coja appearance. I pull it down in tower down inside. I got it. I'm a Susklia. Hey, mister. We'd like to help you. Do I know you? Back at the lottery. I see this much more vessel. Peda, also guys are Karkin Quasida, Karkin Butia Solomoneves, Kayarits in a Kutabian. Casement town, Damahmat. Rapisa Mahmarabin. Periak. Out. Slow deb. Ajarabet. Itamashes it's a she. Hadi. Akş. Excuse me? კიდე ერთი ანიმე ვნახე იარახის თავი აქვს. იარახის. Do I know you? Elizabeth. Isn't that a lovely name? That was Цукун. odd. ჩემსაწყალი ელიზაბეთს გაიღადა. შენს პოსტს ხო. დეტას ვიტყვი. Closing. რატო ვერ უთხრამ რატო? ახლა ინკას დისიონს გავუკლუჯავ თავს. ჩემ ელიზაბეთს აწყენ. ცუკ. ნახ თუ გაჩერდეს. ნახ კი არ ჩერდება. ვაშე. If you're in such a hurry, go on ahead. მაინდა-მაინც იმ უნდა გააჩეროს ეგრე დასკრიპტული ალბათ. მაინც არ ჩერდება. იდი რა, იარაღი მასროლი არ მასროლებს. დიდი ხან უნდა გავყვე ახლა მას. ჩერდება რა მოგეთ. წაიდე ჩვენ იქით. ოფიციანტ. კლინ კლინ. ერთხელ ვინ შემოგს უნდა დაჭრო ორჯერ. Yeah, just a minute, friend. Yeah, I have it. Want to proceed? In a bit of a rush, pal. ეს ვიღაცებას რებო. Bring you back once the matter's in hand. I don't like this. Yeah, send in the bird. აურას დავაჭირე ასე არა. Certainly, sir. Sorry about the wait. შენ What are you doing? Get the girl! იარაღის როლას უნდა დამეჭერა, მაგრამ ვერ მოვასწარი უცბად მიჩვენა ეს. შენ რა. ჩაძახდი შენ. ახლა ესე იგი ის გოგო წესი თავის პიცავს თავს ასე რომ რაც კიდე ის კითხია მე. ამის მოყვა უნდა გეძახან. შეძახდი. Get away from me! Elizabeth! Hey, oh. შენ? ერთხა. დავუღდო.
აი ახლა მე რეჯენა გვაქვს. მიგვაქვს. აუ, მოდი, ბიჭო, მაიცა ესა. აი დროს გაიყარებ. ოკეი. აუ, ერთი ამოსუნთქა ვარ, მაიც სოციკლემდის. დროს შეავს, დროს. აი, ცოტა შიგდე შევისე. არა, მაიც ცოტა მახუჭო, მაიც ცოტა. ვარ მინდა რა, კაი. მეგა. სოციკლ შევსება რა ნერთმა არ მახსოვს კი რა არ ვიცი. მაგრამ ეს შილდი სავსე მაქვს. ეხლა ხო შემიძლია სპელს გამოყენო, მაგრამ რას დავაჭირო არ მახსოვს. რა სპელს გამოყენები და ავისებდი სოციკლს. აიდან მესრიში. და მიკინა. კაც ვერ ხედავ და ვერ გამარტყეთ თქვი. ვერა იმ სპელებს არც დღილაგზე არ ასახავს, არ ყველაფერს ხარ დავაჭირო. მაინც ამის სოციკლზე მქონდეს დაყენებული, რა იცი რა მოხდება. დავედით. Reakcja ახლა. გაიგეშენ. შეჭენდება. ეს რა. Pius Elizabeth. Hey, come back here. დებილი თუ არა? გიცავ ადამიანს, გიცავ რა, ფრეზენ დიდი ხარ, მაგრამ GamePlay-ს მაჭინთვები აქვს. შევიდე, კარებს აღეს მეთქი რა ჭინთვები. კარებს კი არ და ბერკეტის გადაწევს ჩალიჩუთ. all dead. You killed those people. Chachi, მაგარ დიალოგი მედის. What did you think was going to happen? Do you understand the expense people went through to keep you locked up in that tower? You think people like that are just going to let you walk away? You are an investment, and you will not be safe until you are far away from here. What do they want from me? I don't know. Why do they want from me? That's the last time anyone They gets want a drop on me. to... ეხა დებილი თუ არა, კაცი ეუბნება შენს ისა. შენს გადასაჭირეთ მოდი ისა, просто. აი ბაზარი რა მოყვები. It's not the last of it, is it? I don't know. There. მოდიცი რა. მგონი მეყო ხარ. დავამთავრებ ახლა. იმიტომ რომ ეს უნდა იყოს სეივი წესით. ამიტომ მოდი დავამთავრებ სტრიმს. ჩავკეცოთ თამაში, ამის გასტრიმის სტრიმის თამაშის გაგრძელება ხვალად შეიძლება, თქმა უნდა. და მოდი თამაშს გადავხტებ მაინც. და რა თქმა უნდა, გავაგრძელებ დიდი ალბათობით. ახლა კი ნელ-ნელად დავემშვიდობოთ 4 კაცი ერთმანეთს. 3 უკლია 20 კი არა და 22 წუთი. მოკლედ საგან სტრიმი კარგად აბა კარგად 2 საათი არა ნუ კარგად ხანი სტრიმა მაგრამ თითქმის 2 საათია 2 საათს აკლია 2 წუთი მაგრამ ჭანდაბას იყოს მოკლედ მადლობა ვინც ბოლომდე მიყურეთ შეგიძლიათ დალაიქოთ ჯერ კიდევ აბა